ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. რამდენად ხშირად ესწრებით სპექტაკლს? სამხრეთის კარიბჭე მოქალაქეები გამოკითხა. რა თქმა უნდა, ხშირად ვდივარ, იმიტომ რომ აინტერესებს. თეო სპექტაკლში ადამიანის ყოფა-ცხოვრება ასახულა და ადამიანის შემოქმედებას ასახავს. ამიტომ ძალიან დიდი ინტერესი წევს ჩემში და ძალიან მაინტერესებს. არც ისე ხშირად სიმართლე გითხრათ. ახალციხეში სამწუხაროდ არ ვცხოვრობ და ამის გამო ვეხარ ხდება რომ ვიარ. კი, ჩამოვდივარ ხოლმე. ხანდახან ხდება ისე რომ ესწრები კიდევაც, მაგრამ ყოველთვის ვერ ვახერხებ. არაზე მოგელე, არ მეყვარს. სპექტაკლები ძალიან ხშირად დავდივარ და ძალიან მნიშვნელოვანია თეატრი ჩემთვის. და მთლიანად საქართველოსთვის ალბათ მნიშვნელოვანია თეატრი. მოდის დადიოდით ახალგაზრდობაში. ეგ რატომ არ დადით? ახლა ცხოვრება მოიტანა რა. მე გადავდი. რამდენი ხანია რაც აბატონ? არ გასარდია იქნება რამდენიმე წელიწად. მიუხედავად იმისა, რომ მეგობრობ მათთან. რა, არ მეყვარს იარონ. იშვიათად. რატომ? ისე. არ არის რაიონში ამის საშუალება. ხშირად კი არა, საერთოდ ვერ ვახერხებ დასვლაში. რა ვიცი, ალბათ ჯერ სამსახურის გამო და მე რა ვიცი. და უფრო დაღლილი რომ მოვდივარ, ნამდვილად ვეღარ მოვდივარ. მე ოჯახში შევდივარ და უკვე ვეღარ გავდივარ. არ ვცხოვრობ ახალციხეში, კი არა საქართველოში. ძალიან ხშირად. ბოლოს როდის იყო? ალბათ ერთი თვის წინ. აა დავდივარ.